all things are possible. I, Donald John Trump, do solemnly swear. Bu işin üzerine gideceğimizi ратифицировать подготовленный для подписания договор о вхождении Республики Крым и города Севастополь в Российскую Федерацию. Brexit means Brexit. ევროპელი ლიდერების შეერთებულ შტატებში რისი გარკვევა სურდათ მაკრონსა და მერკელს. My predecessors did not do a very good job. But we'll try and catch you, okay? We'll try. ევროპის დღე, რა იდეას დაეფუძნა ევროპული ინტეგრაცია და რა არის დღეს სისტემური კრიზისის საფუძველი. დასრულდა თუ არა ხავერდოვანი რევოლუცია სომხეთში. დაუჭერს თუ არა მმართველი პარტია მხარს ფაშინიანს განმეორებით კენჭისყრაზე. გამარჯობათ, ეს 42 პარალელი, მე გიორგი გვემრაძე ვარ. კაზული 2 კვირის განმავლობაში ევროპელი ლიდერები ერთმანეთის მიყოლებით იმყოფებოდნენ შეერთებულ შტატებში. ტრამპთან ურთიერთობის გარკვევას ჯერ მაკრონი შეეცადა, ხოლო შემდეგ მერკელი. საფრანგეთის პრეზიდენტის ემანუელ მაკრონის ვიზიტის დროს სოფლიო პრესის ყურადღება ორი პირველი ლედის ჩაცმულობასა და გარეგნობას უფრო მეტად დაეთმო, ვიდრე იმის განხილვას, თუ რა ხდებოდა პოდიუმს მიღმა. თუმცა პოდიუმს მიღმა საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხები განიხილებოდა. შოთა თხელიძე მოგვითხრობს იმის შესახებ, თუ რა ძირითადი განსხვავებულობები არსებობს ტრამპის არჩევის შემდგომ შეერთებული შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციასა და ევროპელ ლიდერებს შორის. ევროპელი ლიდერების თეთრ სახლში ვიზიტი ერთ მთავარ მიზანს ემსახურებოდა. გაერკვიათ თუ რამდენად იყო მზად პრეზიდენტი ტრამპი იმ პოლიტიკურ და ეკონომიკურ საკითხებზე საკუთარი ხედვების გადასახედად, რაზეც უკვე წელიწადზე მეტია, რაც ევროატლანტიკურ სივრცეში აზრთა სხვადასხაობაა. თუკი აქამდე დასავლეთი გლობალურ პოლიტიკაში ერთსულოვანი იყო, ტრამპის ეპოქაში ტერმინმა დასავლეთმა ამბივალენტური ხასიათი შეიძინა. რთულია იგი ერთმნიშვნელოვნად გამოვიყენოთ მთელი რიგი საერთაშორისო პოლიტიკური პროცესების მიმართ. თავად ემანუელ მაკრონის კონგრესში სიტყვით გამოსვლა და ეგრეთ წოდებული ტრამპიზმის კრიტიკა შეერთებული შტატების ლიდერის ტრადიციულ რელსებზე დაბრუნების ცდილობას წარმოადგენდა. ტრანსატლანტიკური განხეთქილების ერთ-ერთი მთავარი საკითხი საერთაშორისო თავისუფალი ვაჭრობა რჩება. ტრამპმა გლობალიზაციის ძირითადი პრინციპების, საქონლის, კაპიტალისა და მომსახურების თავისუფლად გადაადგილების საპირწონედ ეკონომიკური პროტექციონიზმთან ერთად სამართლიანი ვაჭრობის პოსტულატი შემოიტანა, რაც ამერიკის საერთაშორისო სავაჭრო ურთიერთობებში არსებულ მწვავედ დისბალანსის რევიზიას ეფუძნება. ტრამპის ამ პოლიტიკის მსხვერპლი სხვა მოკავშირეებთან ერთად თავად ევროკავშირიც გახდა. ევროგაერთიანებასთან 150 მილიარდიანი სავაჭრო დეფიციტსა და შეერთებულ შტატებში გერმანული ავტომობილების სიმრავლის კრიტიკის შემდეგ ტრამპი ევროპას ფოლადისა და ალუმინის ექსპორტზე ტარიფების დაწესებით დაემუქრა. მაკრონისა და მერკელის ვიზიტმა მხოლოდ ის შედეგი გამოიღო, რომ ტარიფების დაწესების საბოლოო ვადამ 1 მაისიდან 1 ივნისამდე გადაიწია. ტრამპი ყველა მის პარტნიორ ქვეყანას თხოვს ფოლადისა და ალუმინის ამერიკაში ექსპორტზე კვოტები დააწესოს. ტრამპის ამ სავაჭრო პოლიტიკის საპირისპიროდ ბრიუსელი კანადასთან, იაპონიასთან და მექსიკასთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებების დადების პროცესშია. დონალდ ტრამპის ერთ-ერთი მთავარი ხედვა ეროვნული უსაფრთხოების მილიტარისტული გზით გაძლიერებას ეფუძნება, რისთვისაც მან თავდაცვის ბიუჯეტი 60 მილიარდი დოლარით უკვე გაზარდა. ვაშინგტონი საკუთარი ევროპელი პარტნიორებისგან, რომლებიც ნატოს წევრები არიან, იმავეს გაკეთებას მოითხოვს და ორგანიზაციის ბიუჯეტში სამართლიანი წილის გადახდას თხოვს. ნატოში თავდაცვის ხარჯების 2%-იან ბარიერს მხოლოდ 5 ქვეყანა აკმაყოფილებს. ტრამპის მოთხოვნაზე ევროპაში არაერთგვაროვანი განწყობებია. ევროპულ გაერთიანებას თავდაცვის ხარჯების გაზრდას მათი ოპტიმიზაცია ურჩევნია, რაც ევროპული უსაფრთხოების ახალი ჩარჩოს, პერმანენტული სტრუქტურული თანამშრომლობის, ეგრეთ წოდებული პესკოს შექმნაში გამოიხატება. ტრამპის ამერიკასა და ევროპას შორის დაპირისპირების საგანი ორი მნიშვნელოვანი საერთაშორისო დოკუმენტი, პარიზის კლიმატისა და ირანის ბირთვული შეთანხმებებია. საერთაშორისო არენაზე პარიზის კლიმატის შეთანხმების მთავარი აპოლოგეტი საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონია. შეთანხმება, რომლის ამოცანასაც მსოფლიოში ნახშირბადის დიოქსიდის გამოყოფის შემცირება და პლანეტის საშუალო წლიური ტემპერატურის 2%-ზე დაბლა შენარჩუნება, შეერთებულმა შტატებმა გასულ წელს დატოვა. I was elected to represent the citizens of Pittsburgh, not Paris. მაშინ, როცა შეერთებული შტატები ჩინეთის შემდეგ ატმოსფეროს ყველაზე დიდი დამაბინძურებელი მხარეა, იგი ერთადერთი ქვეყანაა, რომელიც შეთანხმების მიღმა რჩება. რაც შეეხება ირანის ბირთვულ შეთანხმებას, მისი შენარჩუნების მთავარი დამცველიც ემანუელ მაკრონი და ევროკავშირის მთავარი დიპლომატი ფედერიკა მოგერინია.
მაშინ, როცა ევროპელი ლიდერები და მსოფლიო პოლიტიკის სხვა მთავარი მოთამაშეები თანხმდებიან, რომ შეთანხმება ახლო აღმოსავლეთში მშვიდობის შენარჩუნების ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტია, დონალდ ტრამპს მისი გადახედვა, წინააღმდეგ შემთხვევაში კი დატოვება სურს. It's just unbelievable. I think it's the worst document I've ever seen. შეერთებულ შტატებსა და ევროპას შორის კიდევ ერთი უთანხმოების საკითხი იერუსალიმის სტატუსია. დონალდ ტრამპი მაისში ამერიკის საელჩოს თელ-ავივიდან იერუსალიმში გადატანას გეგმავს. ევროკავშირი კი ამგვარი ქმედებისგან თავს იკავებს და ქალაქის სტატუსის განსაზღვრას ებრაულ და პალესტინურ მხარეებს შორის მოლაპარაკებების საგნად მიიჩნევს. ერთადერთი ევროპული ქვეყანა, რომელიც ვაშინგტონის ქცევის გამეორებას აპირებს, რუმინეთია. იზრუნე არახელსაყრელ მდგომარეობაზე. უპირატესი პოზიცია საკუთარ თავზე თავად იზრუნებს. ეს არის დონალდ ტრამპის ერთ-ერთი პრინციპი წარმატების მისაღწევად, რომელიც მას საკუთარ წიგნში გარიგების ხელოვნებაში აქვს აღწერილი. სწორედ ტრამპის პერსონალური ხედვებია ის, რითაც შესაძლებელია თანამედროვე ამერიკის ქცევის ცვლილება არა მარტო ევროპასთან, არამედ სხვა საერთაშორისო პარტნიორებთან შეიძლება ავხსნათ. დონალდ ტრამპი კლასიკური გაგებით პოლიტიკოსი არ არის. ის ბიზნესმენია, რომელიც პოლიტიკას იმავე მეთოდებით ახორციელებს, როგორც ბიზნესს. აქ არსებობს ისეთი ცნებები, როგორიცაა მოგება, წაგება, ბაზარზე პირველობა და ასე შემდეგ. თუ შეერთებული შტატები რომელიმე შეთანხმებით, ურთიერთობით ან დისპოზიციით წამგებიან მდგომარეობაშია, დონალდ ტრამპი მათ ცვლილებას ახდენს, ან საერთოდ ტოვებს მათ. მისთვის გაუგებარია პოლიტიკური კაპიტალის ცნება, რაც ამერიკის მთელ რიგ მოკავშირეებთან ურთიერთობებში გამოიხადა. მან დაფინანსება შეუწყვიტა პაკისტანს, გაუნახევრა პალესტინას და წამყვანი საერთაშორისო ჰუმანიტარული მისიებისთვის თუ შეერთებული შტატების საგარეო დახმარების ფონდისთვის დაფინანსების მნიშვნელოვნად შემცირებაც კი სურდა. My predecessors did not do a very good job. But we'll try and catch you, okay? We'll try. დღეს ევროპული საზოგადოება ევროპის დღეს აღნიშნავს. რა გზა გამლო ევროპის ერთიანობის იდეამ მისი დაარსებიდან დღემდე? როგორია დღევანდელ დღეს არსებული სისტემური კრიზისის ანატომია? ამის შესახებ მათე გაბიცინაშვილი ისაუბრებს. Фашистская Германия, поставленная на колени Красной Армией и войсками наших союзников. Today is Victory in Europe Day. Long live the cause of freedom. I wish that Franklin D. Roosevelt had lived to see this day. I'm now going to say something that will astonish you. We must build a kind of United States of Europe. But I must give you a warning. Time may be short. We must begin now. 1946 წლის სექტემბერში ციურიხის უნივერსიტეტში სიტყვით გამოსვლისას ვინსტონ ჩერჩილმა მარტივი, მაგრამ ფუნდამენტური კითხვა დასვა. როგორ დავდრგუნოთ ევროპულ სახელმწიფოებს შორის ისტორიული მტრობა, რათა კონტინენტზე მშვიდობამ დაისატუროს. ჩერჩილამდე მრავალი პოლიტიკური ინტელექტუალი არსებობდა, რომლებიც ერთიანი ევროპული სახელმწიფოს შექმნაზე ოცნებობდნენ. მათგან ალბათ ყველაზე საუკეთესოდ ჩერჩილამდე ერთი საუკუნით ადრე ვიქტორ ჰიუგომ თქვა შემდეგი სიტყვებით. დადგება დღე, როდესაც პარიზსა და ბერლინს შორის ომი ისეთივე აბსურდული გახდება, როგორიც ეს დღესაა ბოსტონსა და ფილადელფიას შორის. დადგება დღე, როდესაც ევროპის ბედს გადაწყვეტს საერთო სენატი, ისეთივე სუვერენული ყრილობა, როგორიც დღეს პარლამენტია ინგლისისთვის. ჩვენ ვცხოვრობთ ისეთ სწრაფად მოძრავ ეპოქაში, რომ ამ დღის დადგომას 400 წელი არ დასჭირდება. ევროპის შეერთებული შტატები ჩვენი ერთადერთი მომავალია. ჩვენი ეპოქა იმაზე სწრაფი აღმოჩნდა, ვიდრე ამას ჰიუგო წარმოიდგენდა. იგი ამბობდა, ევროპელებს შორის ომი ეს სამოქალაქო ომია. უნდა ითქვას, რომ ჩერჩილისეული იდეა შეუქმნათ ფედერაცია სათავეშივე ჩავარდა. ისინი შეიკრიბნენ ჰააგის კონგრესზე, მაგრამ ომგამოვლილ ქვეყნებს შორის უნდობლობა დიდი იყო. ამიტომ ეს კონგრესი დასრულდა ევროსაბჭოს შექმნით, რომელიც ძირითადად შემოიფარგლება მხოლოდ ადამიანის უფლებათა სფეროზე ფოკუსირებით. Gentlemen, we are met together now for the ceremony of signature of the Statute of the Council of Europe. A centuries-old dream is fulfilled. A united Europe, the ideal cherished by all well-meaning men, is still a long way off. But there is time yet for the other European states to join this Council for Peace. For this is only the beginning. თუმცა იყო მეორე გზაც. გენიალურმა სტრატეგოსმა ჟან მონემ შემოიტანა ეტაპობრივი ინტეგრაციის იდეა.
მონეს მიაჩნდა, რომ ეს შესაძლებელია ნაბიჯ-ნაბიჯ, ეტაპობრივი საფეხურების გავლით. აუცილებელია სახელმწიფოებზე ფუნქციური წნეხის შექმნა, რათა ეკონომიკურმა თანამშრომლობამ წარმოუდგენელი გახადოს ერთმანეთის მტრობა და სამომავლო ომებისთვის სამუდამოდ ჩაკეტოს გზა. ფაქტიურად მონემ შექმნა შვიდობის რეცეპტი. სწორედ ამ იდეას ატარებდა ევროპის უახლეს ისტორიაში ყველაზე დიდი პოლიტიკური აქტი. შუმანის დეკლარაცია და მასზე კონრად ადენაუერის დათანხმება. წლების შემდეგ ჰანა არენტმა ამ მოვლენაზე დაწერა. ეს იყო პატიება და პირობა. ევროპის შეერთებული შტატები. საინტერესოა რა, ეს არის იდეა, რომელიც თითქმის აღარ გვესმის, რადგან ის გამქრალია ევროპელი პოლიტიკოსების რიტორიკიდან. სინამდვილეში ეგრეთ წოდებულ ნეოლიბერალურ რევოლუციამდე ეს ფაქტორი ამ მიზნისკენ სწრაფად წარმოადგენდა ევროპული პოლიტიკის ერთ-ერთ მამოძრავებელ სტიმულს. მაგალითისთვის, სწორედ ასე ხედავდა ამ ვითარებას გერმანიის ორივე დიდი პარტია. 1992 წლამდე ევროპის შეერთებული შტატების შექმნა ქრისტიან-დემოკრატიული პარტიის მანიფესტის განუყოფელი ნაწილი იყო. სოციალ-დემოკრატებმა კი ის ჯერ კიდევ 1925 წელს მიღებულ ცნობილ ჰაიდელბერგის პროგრამაში ასახეს. ეს ხედვა დიდხანს იყო პოპულარული ევროპის მასშტაბითაც. ჟაკ სანტერმა, ლუქსემბურგის პრემიერ-მინისტრმა და ევროპის სახალხო პარტიის ყოფილმა თავკაცმა 1988 წელს განაცხადა. ჩვენ ევროპის ქრისტიან-დემოკრატები მივისწრაფვით, რომ ევროპული გაერთიანება გახდეს ევროპის შეერთებული შტატები. ჰანს პიტერ შვარცი ჰელმუტ კოლის შესახებ დაწერილ ბიოგრაფიაში ზედმიწევნით აღწერს კოლის ამბიციურ იდეებს ევროპის ფედერაციის შესახებ, რომლისთვისაც ევროპის შეერთებული შტატები გარდაუვალ მიზანს წარმოადგენდა. თუმცა 90-იანი წლებიდან, განსაკუთრებით კი 2000-იანი წლების დასაწყისიდან, მას შემდეგ რაც საბოლოოდ ჩავარდა ერთიანი კონსტიტუციის მიღება, ამ სულისკვეთებამ მიკრო. თუმცა ჩემი აზრით ამის ათვლის წერტილად მაინც 1992 წელს მაასტრიხტში გაფორმებული ხელშეკრულება უნდა მივიჩნიოთ, სადაც განსხვავებულმა აზრმა საბოლოოდ გაიმარჯვა. სწორედ მაასტრიხტის ხელშეკრულებით განსაზღვრული ინსტიტუციური მოწყობაა დღევანდელი ევროზონის სისტემური კრიზისის ძირითადი მიზეზი. მაასტრიხტის ხელშეკრულებამ შექმნა ევროკავშირის ერთიანი მონეტარული კავშირი, მაგრამ ბოლომდე ვერ მოახერხა შეექმნა ერთიანი პოლიტიკური კავშირი. მაგალითისთვის შეიქმნა ერთიანი საერთო ვალუტა და ცენტრალური ბანკი, მაგრამ სრულად ვერ ჩამოყალიბდა ერთიანი ეკონომიკური პოლიტიკის განმსაზღვრელი პოლიტიკური ინსტიტუტი, რომლის მეშვეობითაც ყველა ქვეყნისთვის თანაბრად იქნებოდა შესაძლებელი დემოკრატიული კონტროლის განხორციელება, რაც წევრ ქვეყნებს აიძულებდა ერთმანეთთან კონკურენციის ნაცვლად თანამშრომლობას. Senior politicians throughout Britain and Europe were saying that the treaty has become irrelevant because of what's happened to the European exchange rate mechanism. The ERM has virtually collapsed. One of the main goals of the Maastricht Treaty is monetary union in Europe and a single currency, but that can't happen without a strong ERM. The opponents of Maastricht say it's all a supreme irony. ამის შედეგია ის, რომ მაგალითად საბერძნეთში დემოკრატიულად მოსულმა ხელისუფლებამ ორგზის არჩევნებისა და რეფერენდუმში გამარჯვების შემდეგაც კი ვერანაირად ვერ მოახერხა ტროიკისგან და საერთაშორისო სავალუტო ფონდისგან თავს მოხვეული გამანადგურებელი ქამრების შემოჭერის პოლიტიკის შეცვლა. 2016 წელს ეს თავად საერთაშორისო სავალუტო ფონდმაც აღიარა მათ დაქვემდებარებაში მყოფი შეფასებისა და კვლევის დამოუკიდებელი ოფისის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშში, სადაც ვკითხულობთ. ტროიკას ქმედებებმა სავალუტო ფონდის თანამშრომელთა ტექნიკური გადაწყვეტილებები დასაწყისიდანვე დაუქვემდებარა პოლიტიკურ ზეწოლას. თუ რამდენად დამანგრეველი აღმოჩნდა ამ ზეწოლის შედეგად გატარებული პოლიტიკა, ალბათ არაერთხელ გინახავთ ტელევიზიით. ათენის გადამწვარი ქუჩები, გაბრაზებული მოსახლეობის პოლიციასთან შეტაკებები და ეკონომიკური სისტემის კოლაფსი. მხოლოდ ერთ მცირე სტატისტიკაზე შევაჩერებთ თქვენს ყურადღებას. ზეწოლის შედეგად საბერძნეთმა ჯანდაცვის სისტემის დაფინანსება 40%-ზე მეტად შეამცირა. როგორც ჯანდაცვის მინისტრმა განაცხადა, ეს მოხდა არა სკალპელით, არამედ ყასაბის დანით. ასეთმა ვითარებამ წარმოშვა არა მხოლოდ ეკონომიკური კრიზისი, არამედ მწვავე დემოკრატიული კრიზისიც. ამის საუკეთესო ილუსტრაცია გახლდათ გერმანიის ფინანსთა მინისტრის ვოლფგანგ შოიბლეს პასუხი საბერძნეთის მაშინდელ ფინანსთა მინისტრ იანის ვარუფაკის. ჩვენ არ დავუშვებთ არჩევნების შედეგებმა გავლენა მოახდინოს წევრი ქვეყნების ეკონომიკურ პროგრამებზე. ან თუნდაც იორენ დისელბლოუმის ცნობილი მუქარა საბერძნეთს. ან დათანხმდებით ჩვენს მიერ შემოთავაზებულ ეკონომიკურ პროგრამას თებერვლის ბოლომდე, ან ევროპის ცენტრალური ბანკი საბერძნეთის კომერციულ ბანკებს დახურავს. სწორედ ეს არის მთავარი მიზეზი, რატომაც დღეს ბევრი ფიქრობს, რომ ევროპის ბედი გერმანიის ფინანსთა მინისტრის კაბინეტში წდება. მე ღრმად მჯერა, რომ მომავლის გამოსაცნობად წარსულის
ძიება მნიშვნელოვანი და გადამწყვეტია, რადგან მომავალში სწორი მოქმედების არჩევაზე წარსულში შექმნილი ცოდნა ხშირად გვეხმარება. სწორედ ამიტომ კვლავ მე-19 საუკუნეში მინდა დავბრუნდეთ ამჯერად პოლონელ ეკონომიკისა და პოლიტიკის თეორეტიკოს თეოდორ დე კორვინ-შიმანოვსკისთან, რომელიც დღეს სრულიად დავიწყებულია. მისი 1885 წელს დაწერილი მონუმენტური ნაშრომი ევროპის პოლიტიკური, ეკონომიკური და სოციალური მომავალი, რომელიც 21 საუკუნეში ერთ ბიბლიოთეკაში შემთხვევით ხელახლა აღმოაჩინეს, პასუხს სცემს უამრავ კითხვას, რომელიც დღეს ევროკავშირის მომავლის შესახებ დებატებში აქტუალურია. მიუხედავად იმისა, რომ ის მსოფლმხედველობრივი პოზიციებით რადიკალურად განსხვავდებოდა ყველა მისი თანამედროვისგან, ის იყო გულმხრივალი კათოლიკე მონარქისტი, მისი ინოვაციურობა იმაში მდგომარეობს, რომ ის იყო პირველი, რომელიც ფოკუსირდა ერთიანი ევროპული მონეტარული კავშირის, საერთო ვალუტის სისტემისა და პარლამენტის იდეაზე და ერთმანეთისგან გამიჯნა სახელმწიფო და ერი. დღევანდელობის მსგავსად მაშინდელმა სოციალურმა ძრებმა მოიტანა პრობლემები, რომელიც შიმანოვსკის აზრით ბუნებით საერთაშორისო მასშტაბისაა და შეუძლებელია დაიძლიოს რომელიმე ქვეყნის ან თუნდაც ქვეყანათა ჯგუფის მიერ დამოუკიდებლად. არამედ ამ პრობლემების გადაჭრა მხოლოდ მთელი ევროპის კონტინენტზე მცხოვრები ერების ერთი ეკონომიკის მქონე სახელმწიფოდ გაერთიანებას შეუძლია. ოღონდ მისი ანალიზით არანაირი აზრი არ ექნებოდა ეკონომიკას, თუ მასზე გავლენის მოხდენას ვერ შეძლებდა პოლიტიკური პროცესი, საერთო პარლამენტი. და სწორედ აქ არის მისი ცენტრალური თეზისიც. მას მტკიცედ სწამდა მყარი მორალური სისტემის, რომელსაც უნდა ეფუძნებოდეს მმართველობა და სწორედ პოლიტიკურმა პროცესმა უნდა შესძინოს ეკონომიკურ ინსტიტუტებს მორალური განზომილება. თავის მხრივ საერთო ეკონომიკური ინტერესი უნდა გახდეს მორალური ეთიკის საყრდენი. შიმანოვსკი ამბობს, თუ ეს ასე არ იქნება, მაშინ ევროპა ვერ დაძლევს ამ სოციალურ ძვრებს, რადგან კონტინენტი ვერ შეძლებს ამ პრობლემების საერთო პრობლემებად აღქმას. ჩემი აზრით, დღევანდელი ევროკავშირის კრიზისი იწყება სწორედ მაშინ, როდესაც ძალაუფლება პოლიტიკოსებისგან გადაეცა ბაზარს, როდესაც პოლიტიკურმა პროცესმა დაკარგა ეკონომიკაზე გავლენის მოხდენის უნარი. ეს ათვლის წერტილი მაასტრიხტია, როდესაც ბრიტანეთის დელეგაცია დაჟინებით ითხოვდა, რომ სიტყვა ფედერაცია წაშლილიყო შეთანხმების მუხლებიდან. ყველაზე კარგად ეს გავლენიანმა გერმანელმა ფილოსოფოსმა ჰერმან ლუბემ შეაფასა 1994 წელს. ეს იყო სუპერ სახელმწიფოს დასასრული, არავითარი ევროპის შეერთებული შტატები აღარ იქნება. ბრექსიტმა კვლავ ახალი კრიზისი მოიტანა, თუმცა ჟან მონი ამბობდა, რომ კრიზისი არა დაბრკოლება, არამედ შესაძლებლობა არის. ის კრიზისს მიიჩნევდა განახლებისა და მომავალში მეტი ინტეგრაციის წინაპირობად. 1870 წელს დევნილობაში მყოფმა ვიქტორ ჰიუგომ საკუთარ ბაღში დარგო ხე და შემდეგი სიტყვები წარმოთქვა. როცა ეს ხე გაიზრდება, ევროპის შეერთებული შტატები თავის წურს შეიტანს სოფლიო მშვიდობის პოლიტიკის შენებაში. ეს ხე დღესაც ცოცხალია და ის თავში ატარებს ერთიანი ევროპის იდეას. დღეს ევროპას სჭირდება არა უბრალოდ უაზრო მეხოთბენი, პოლიტიკური ცეცხლის ჩამქრობნი, არამედ არქიტექტორები, რომლებიც ბიუროკრატიულ ლაბირინთებში მივიწყებულ მოქალაქეთა ხმებს გააღვიძებენ და მათ პოლიტიკურ სულისკვეთებას შეძენენ. ჩვენი ვალია ჰიუგოსთან ისტორიული და იდეური ძაფების გაბმა, რათა არ დავრჩეთ ევროპის უაზრო მეხოთბეებად და ბრმა მიმდევრებად, არამედ გავხდეთ შინაგანი ნაწილი იქ შიგნით მიმდინარე ინტელექტუალური ჯაბაასისა თუ პოლიტიკური დაპირისპირებებისა. ჩერჩილმა თავისი ცნობილი მოხსენება ციურიხში შემდეგი სიტყვები დაამთავრა: დაე აღზევდეს ევროპა. დაუბრუნდეთ სომხეთში მიმდინარე მოვლენებს. ცხადია, ჩვენს რეგიონში დღევანდელ დღეს მიმდინარე მოვლენათაგან სომხეთის ეგრეთ წოდებული ხავერდოვანი რევოლუციის პროცესი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია, რაც ჩვენს გარშემო დღევანდელ დღეს ხდება. 1 მაისს მშრომელთა სოლიდარობის საერთაშორისო დღეს სომხეთის პარლამენტმა რიგგარეშე ზეგანაკვეთურად იმუშავა. მათ მოусმინეს პრემიერობის ერთადერთ კანდიდატს ნიკოლ ფაშინიანს და საბოლოო ჯამში უმრავლესობამ გადაწყვიტა, რომ მისთვის მხარი არ დაეჭირა და კენჭისყრა პრემიერ-მინისტრის არჩევნებთან დაკავშირებული კენჭისყრა ჩაეგდო. საბოლოო ჯამში პროცესმა ისევ ქუჩაში გადაინაცვლა. ნიკოლ ფაშინიანი შეუერთდა საპროტესტო მოძრაობას და ახლა უკვე ველოდებით იმას, თუ 8 მაისს რა მოხდება განმეორებით კენჭისყრაზე, თუმცა უკვე მართლმა პარტიამ განაცხადა, რომ ის დაუჭერს მხარს ოპოზიციის მიერ დასახელებულ კანდიდატს, თუმცა იქვე ცხადია პირობაც დააყენა, რომ კანონი უნდა შესრულდეს და კანდიდატი 1/3 უნდა დაასახელოს.
მართველი პარტიის გადაწყვეტილებას წინ უსწრებდა 2 მაისს ნიკოლ ფაშინიანის მიერ ორგანიზებული საყოველთაო ბლოკადა. მათ გადაკეტეს ყველა გზა, რომელიც მიდიოდა ერევნისაკენ და ერევნიდან მათ შორის სხვა ქვეყნებისაკენ, საქართველოსკენ, ირანისკენ და ასე შემდეგ. გადაიკეტა მათ შორის აეროპორტისკენ მიმავალი გზა, შეიზღუდა გადაადგილება. მართველი პარტიის გადაწყვეტილებას ნიკოლ ფაშინიანმა მალევე უპასუხა, მან მოუწოდა საზოგადოებას, რომ დაშლილიყვნენ და დავალდებოდნენ 8 მაისს, როდესაც უნდა გაიმართოს მეორე ტური პარლამენტში პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის ასარჩევად. ამ დროისათვის განცხადებულია, რომ ოპოზიციური პარტიები, გაგიგ ცარუკიანის პარტია და დაშნაკ ციუტუნი მხარს დაუჭერენ ნიკოლ ფაშინიანს და ისინი დააყენებენ მას როგორც საკუთარ კანდიდატს. თუმცა ეს 100%-იანი გარანტიით ამ დრომდე შეუძლებელია, რომ ითქვას. ამიტომ ნიკოლ ფაშინიანმა უკვე მოუწოდა საკუთარი Facebook-ის საშუალებით საკუთარ მომხრეებს, რომ მოემზადონ 8 მაისისათვის და 8 მაისს დილიდანვე დაიწყონ აქციები. და მან განაცხადა, რომ ჯერ ბრძოლა არ დამთავრებულა და ყველაფერი წინ არის. მართლაც ყველაფერი ჯერ კიდევ წინ არის. პოლიტიკური კრიზისი ჯერ არ დასრულებულა და შეიძლება ითქვას, რომ კრიზისული პროცესები ამის შემდეგ შესაძლებელია უფრო მეტადაც გამწვავდეს. ნიკოლ ფაშინიანს არ აქვს 100%-იანი გარანტია, რომ იგი პრემიერ-მინისტრი გახდება. თუნდაც ეს ასე დასრულდეს, მას არ ეყოლება უმრავლესობა პარლამენტში და შესაბამისად გაუჭირდება ხელისუფლების დაკომპლექტება, რაც აუცილებელია იმისთვის, რომ მან საარჩევნო პროცესი, ანუ მომავალი საპარლამენტო არჩევნები, რომლისკენაც ის მიისწრაფვის, ისე წარმართოს, როგორც ეს მას სურს. თავის მხრივ მართლმა პარტიამ გადადგა სწორი ნაბიჯი, როდესაც განაცხადა, რომ იგი მხარს დაუჭერს ოპოზიციის მიერ წარდგენილ კანდიდატს, რითიც შესაძლებელია ითქვას გარკვეული თვალსაზრისით განმუხტა მდგომარეობა ქვეყანაში. მეორეს მხრივ შეიძლება ითქვას, რომ რესპუბლიკურმა პარტიამ დრო მოიგო, რადგანაც ის ინარჩუნებს ადმინისტრაციულ რესურსს, რომლის ჩანაცვლებასაც მოკლე ვადაში ნიკოლ ფაშინიანი, თუნდაც ის გახდეს პრემიერ-მინისტრი, ვერ მოახერხებს. აქვე უნდა გავიხსენოთ ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც სომხეთის კონსტიტუციით არის განპირობებული, რაც დიდწილად ნიკოლ ფაშინიანს უწყობს ხელს. სომხეთის კონსტიტუცია ითვალისწინებს ეგრეთ წოდებული ბონუსის პრინციპს. ანუ გამარჯვებული პარტია იღებს დამატებით ხმებს იმისთვის, რომ მან შეავსოს 54%-იანი საჭიროება იმისათვის, რომ კონდეს პარლამენტში უმრავლესობა. მაგალითისათვის დღევანდელ მართლმა პარტიამ გასულ არჩევნებზე დააგროვა 48%. თუმცა დღევანდელი ბონუსის პრინციპის არსებობის წყალობით მას პარლამენტში 54% აქვს საერთო მანდატებისა. ამდენად ნიკოლ ფაშინიანს ეძლევა შესაძლებლობა ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებში მოიპოვოს საპარლამენტო ადგილების უმრავლესობა იმის მიუხედავად დააგროვებს თუ არა ის 54%-ს, როგორც ამას ითვალისწინებს სომხეთის კონსტიტუცია. ამ ფონზე ერთი რამ ცხადია. ამ დროისათვის ნიკოლ ფაშინიანისა და მართველი პარტია ცდილობს გარკვეული თამაშის წესებზე შეთანხმებას. ის რომ რესპუბლიკურმა პარტიამ პირველივე ტურში არ დაუჭირა მხარი ნიკოლ ფაშინიანს, ამინ მან ოპოზიციის ლიდერს აჩვენა, რომ მართველი პარტია ერთიანია, პრინციპული და მეტიც. მასთან აუცილებელია შეთანხმება და აუცილებელია მისი პრინციპების და მისი ინტერესების გათვალისწინება. თავის მხრივ ხალხთან დაბრუნებულმა ნიკოლ ფაშინიანმა განაგრძო საპროტესტო მოძრაობის ძალის დემონსტრირება, რითიც ხელისუფლებას შეახსენა აღწ უკვე ყოფილი პრემიერ-მინისტრის შერ სარქისიანის გადადგომის მიზეზები. მიუხედავად იმისა, რომ ყველა მხარე ცდილობს სომხეთში მიმდინარე პროცესების შიდა პოლიტიკურ კონტექსტში განიხილოს, ამ პროცესს ერთი მეტად მნიშვნელოვანი საგარეო პოლიტიკური კომპონენტი ახლავს. აღსანიშნავია პოსტსაბჭოთა სივრცეში განვითარებულ ყველა ეგრეთ წოდებულ ხავერდოვან რევოლუციას თან ახლდა რუსეთის მწვავე რეაქცია, განსხვავებით სომხეთისაგან. თუ გადავხედავთ რუსი ანალიტიკოსების, პოლიტიკოსების და მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენლების რეაქციებს სომხეთში მიმდინარე პროცესთან დაკავშირებით, აღმოვაჩენთ, რომ მათი ტონი ძირითადად ნეიტრალურია და რიგ შემთხვევაში პოზიტიურიც კი. ამას დიდწილად განაპირობებს მთიანი ყარაბაღის კონფლიქტი, რომელშიც სომხეთი ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირის დანგრევამდე ჩაერთო. მას შემდეგ რუსეთი ითვლება სომხეთის უსაფრთხოების უმთავრეს გარანტორად. სომხეთისა, რომელსაც ერთი მხრივ თურქეთთან საკმაოდ კონფლიქტური ურთიერთობები აქვს, ხოლო მეორე მხრივ ზუსტად ამ მთიანი ყარაბაღის კონფლიქტის გამო დღემდე იმყოფება თავის მეორე მეზობელთან აზერბაიჯანთან ომის მდგომარეობაში. აქედან გამომდინარე სომხეთს სხვა გამოსავალი არ რჩება, გარდა იმისა, რომ
რუსეთთან კარგი ურთიერთობა კონდეს, რასაც თავად ნიკოლ ფაშინიანმაც არაერთხელ გაუსვა ხაზი. მიუხედავად მისი ადრინდელი კრიტიკისა, როგორც ევრაზიული ეკონომიკური კავშირისა, ასევე ეგრეთ წოდებული ერთიანი კოლექტიური უსაფრთხოების სისტემის მიმართ, რომელსაც რუსეთი თავკაცობს, ნიკოლ ფაშინიანმა აღნიშნა, რომ ის არ აპირებს ამ ორგანიზაციების დატოვებას და ის მხოლოდ განიხილავს გარკვეულ საკითხებზე რუსეთთან მოლაპარაკებების წარმოებას იმ შემთხვევაში, თუ რა თქმა უნდა ის გახდება პრემიერ-მინისტრი. საბოლოო ჯამში უნდა აღვნიშნოთ, რომ სომხეთში ეგრეთ წოდებული ხავერდოვანი რევოლუცია ჯერ არ დასრულებულა, ის გადამწყვეტ ფაზაში შედის. მათ შორის გადამწყვეტ ფაზაში შედის პოლიტიკური კრიზისი. როგორ განვითარდება მოვლენები ამ წუთისათვის საკმაოდ რთული საწინასწარმეტყველოა. ერთი რამ ცხადია, სომხეთის საგარეო პოლიტიკაში არაფერი შეიცვლება და მეტი შესაძლოა არც არაფერი შეიცვალოს შიდა პოლიტიკაშიც. გასულ კვირას საქართველოში სტუმრად იმყოფებოდა ათონის წმინდათის ვატოპეტის მონასტრის წინამძღვარი არქიმანდრიტი ეფრემი, რომელთანაც ჩვენ ინტერვიუ ჩავწერეთ. ამ ინტერვიუს რამდენიმე ამოუკლე ანმონარის ჩვენ ეხლა შემოგთავაზებთ, თუმცა ინტერვიუს სრული ვერსია შეგიძლიათ იხილოთ ჩვენს ვებგვერდზე 1tv.g და ასევე ჩვენი გადაცემის Facebook გვერდზე. ეკლესიისათვის არ არსებობს თანამედროვე და არათანამედროვე საზოგადოება. ეკლესიას სულ აქვს საქმე პიროვნებებთან, ადამიანებთან. Και του 8ου αιώνος και του 7ου αιώνος και του 18ου αιώνος είναι ο ίδιος ο άνθρωπος. ადამიანი მე-7 მე-8 და მე-20 საუკუნეში ერთი და იგივეა. შეიძლება ეს ვთქვათ, რომ რადგან ტექნოლოგიის ასეთ პროგრესს ვადევნებ თვალს, ადამიანი ყოველ წუთში და ყოველ ნაბიჯზე არის ცოდვის მიზეზების გარემოცვაში და ეს აიძულებს მას, რომ დაივიწყოს მისი მთავარი საქმე, რაც არის სულის ცხონება და სიწმინდე. Γι' αυτό και ο άνθρωπος κατ' ουσίαν είναι πνευματική υπόσταση. ადამიანი არის სულიერი არსება პირველ რიგში. Παρόλο που είναι σώμα ο άνθρωπος και φαίνεται. თუმცა სხეულიც აქვს Δεν და სხეული χαρακτηρίζεται ο άνθρωπος από το σώμα του. მაგრამ ადამიანს ვერ დაახასიათებ მარტო სხეული. Ο άνθρωπος χαρακτηρίζεται από την έκφρασή του. ადამიანს აფასებ და ახასიათებ მისი გამომეტყველებით. Γι' αυτό παλαιά ο άνθρωπος νομίζει ήταν πιο συνετός γενικά. Διότι βλέπουμε როგორც ჩანს ადრე ადამიანები უფრო გონიერები იყვნენ. რადგან თუ გადავხედავთ ძველ თეატრის სპექტაკლებში როგორი იყო, სიმღერები როგორი იყო, არსებობდა რაღაცა იდეალიზმი ამ ყველაფერში, რაღაცა ამაღლებული და უნდათ ადამიანისთვის რაღაცა ესწავლებინათ სათნოების შესახებ, რაღაც ამაღლებული შესახებ. Είναι μια κρίσιμη περίοδος, βέβαια πάντα ήταν κρίσιμη περίοδος, διότι πάντα ο άνθρωπος περνά από διάφορες κρίσεις. Πρέπει να το ξέρουμε αυτό. როგორც თითოეული ადამიანი დროდადრო გადის კრიზისულ პერიოდებს ცხოვრებაში, ასევე შეიძლება ითქვას, რომ ეკლესიასაც აქვს ასეთი პერიოდები. სოციალური ქსელები ქმნიან ადამიანთა შორის ბიომექანურ კონტაქტებს წარმოშობენ. Το διαδίκτυο σταμάτησε την καρδιακή κοινωνία των ανθρώπων. სოციალურმა ქსელებმა შეწყვიტა გულისმიერი ურთიერთობა ადამიანთა შორის. Ακούστε, η εκκλησία πάντοτε είναι μητέρα. ეკლესია არის დედა ყოველთვის. Η εκκλησία πάντοτε φροντίζει όσο μπορεί. რაც შეუძლია, რამდენადაც შეუძლია ზრუნავს. Δεν μπορούμε όμως να πούμε ότι όλοι οι ρασοφόροι είναι αλάθητοι και αναμάρτητοι. არ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, ამის გამო ვთქვათ, რომ ყველა ვისაც კაბა გვაცია, ანაფორა გვაცია ვართ უშეცდომოები. Ούτε μπορούμε να πούμε, ξέρετε, επειδή κάποιος ρασοφόρος έκανε κάποιο λάθος, εγώ γίνομαι άθεος γιατί έκαμε κάποιος ρασοφόρος λάθος. არც ის არის სწორი, რომ ვთქვათ, რომ რადგან ვიდმე სამღვდელო პირმა რაღაც შეცდომა დაუშვა, მე ღმერთის აღარ მწამს. Δεν μπορούμε να απορρίψουμε την ιατρική επιστήμη γιατί υπάρχουν μερικοί κακοί γιατροί. როგორც არ უარყოფთ მედიცინას, როგორც მეცნიერებას, რადგან იმის გამო რომ არსებობენ ცუდი ექიმები. Η Εκκλησία δίνει το λόγο της αληθείας. ეკლესიას ის რაც შეუძლია გააკეთოს არის რომ გადასცეს ადამიანებს οι ενάρετοι άνθρωποι. ჭეშმარიტების სიტყვა. ყოველთვის არსებობენ. Πάντοτε υπάρχουν οι σωστοί πνευματικοί θεράποντες. ნამდვილი სულიერი ადამიანები, მკურნალები. Η Εκκλησία είναι ένα νοσοκομείο. ეკლესია არის სავანტყოფო. როგორც უკვე გითხარით, ამ ინტერვიუს ნახვა თქვენ შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე 1tv.g და ასევე ჩვენი გადაცემის Facebook გვერდზე. ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს მომავალ შაბათს 21 საათსა და 30 წუთზე 42 პარალელს.